მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო და კიდევ ჯეინოსტინი არა, წითელი და შავი ბრილიანტები. მეგონი ხვდებით უკვე რა თემაზედაც უნდა გაიშალოს ტარო. ეს იქნება საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა. რატომ არიჩენს ინიციატივას კონკრეტული პიროვნება? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ რატომ არიჩენს ინიციატივას კონკრეტული პიროვნება, რატო დუმს, რატო უჭირს ნაბიჯის გადადგმა და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ექვს შეკითხვას დავსვავთ. ეს შეკითხვებია: თქვენ ორნე, პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ ეს ტრადიციული შეკითხვა, როგორც ვიწყებთ ხოლმე ტაროს გაშლას, როცა ორ ადამიანს ეხება საუბარი. თქვენ ორნი, მეორე, რა ურთიერთობა ეს? ანუ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? მესამე, საიდან დაიწყო ყველაფერი? რა გრძნობა ქონდა მას? რა გრძნობა ქონდა თქვენ? მეოთხე, აწმყო, ეხლანდელი დრო, აწყო, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? მეხუთე, მომავალი, რა მომავალი აქვს თქვენს ურთიერთობას და ღირს კი მისთვის ფიქრი და ნერვიულობა? ეხლა ვიცი მე მისმენთ თქვენ და ფიქრობთ ალბათ, რა თუნდა ამდენი ლაპარაკი დაიწყე რა, თუ დამასწით დავიწყებ. ესე არ არის ჩემო კარგებო, ესე არ არის, რომ დაიწყე, მანქანა არა ვარ. მე მიყვარს ადამიანებთან საუბარი. თქვენ გსურთ მარტო გაშლა, ტაროს გაშლა. მე სხვანაირად ვუდგები ამას. მე მესმის და მე ვგრძნობ აუდიტორიის სუნთქვას, მათ გრძნობას, მათ დამოკიდებულებას ჩემს მიმართ. აი თქვენ როგორ ხართ ჩემს მიმართ განწყობილი, ეს უკვე არ ვიცი. თუმცა ბევრი ხართ, ბევრი ძალიან კარგად ხართ განწყობილი, ბევრიც მტრულად, ბევრიც შურით, ბევრი ისე, ბევრი ასე, მაგრამ ეს ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ჩვენს არხზე უკვე 15000 ადამიანია და მალე 16000-იც გავხდებით. და ეს უკვე ჩემთვის არის დიდი ბედნიერება, როცა ჩვენ ბევრნი ვართ და ეს რიცხვი სულ უფრო და უფრო გაიზრდება. ღმერთმა ინებოს. დავიწყოთ. რატომ არიჩენს ინიციატივას საჯარო გაშლა თქვენთვის? პირველი, თქვენ ორნი. მეორე, რა ურთიერთობაა ეს? მესამე, საიდან დაიწყო ეს ურთიერთობა, მისი გრძნობები და ასე შემდეგ, მისი ფიქრები. მეოთხე, აწყოზე ვსაუბრობთ ახლა, ეხლანდელი დრო. როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? და მეხუთე, მომავალი როგორი გაქვთ თქვენ? და მეექვსე, ღირს კი მისთვის ფიქრი და ნერვიულობა? იქნებ არც არაფერი არ არის სანერვიულო, ხო? აბა ვნახოთ ერთი. პირველი, თქვენ ორნი. თქვენ ორნი. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ეს ნიშნავს რომელიღაცა თქვენთაგანი ან თქვენ ან ის ფიქრობთ, რომ ურთიერთობიდან გავიდე თუ არა, თუ დავრჩეთ, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე, არადაიცით რა თან გინდათ ამ ურთიერთობაში ყოფნა. თუ მე ქალბატონისთვის ვსაუბრობ, მაშინ ეს თქვენ ხართ. და თუ მამაკაცი მიყურებს, მაშინ თქვენი პარტნიორი არის ამ მდგომარეობაში. აი ამ ფიქრებში გავიდე თუ არა, დავრჩე თუ არა, ფიქრობს, აი ამ ფიქრებით არის. ანუ თქვენი პარტნიორი, მამაკაცებო, ნახეთ, რაღაცით არის უკმაყოფილო თქვენით.
მისთვის არ ხართ ბოლომდე ის ადამიანი, ვისთანაც შეიძლება ბედნიერი იყოს ის მომავალში და შეიძლება ეხლაც არ არის მაინდამაინც ბედნიერი. Ამიტომ უნდა ეცადოთ ყველანაირად, რომ მიაგნოთ აი მიზეზებს თქვენ თუ რა თქმა უნდა გულით გინდათ, რომ თქვენთან იყოს ეს ქალბატონი. Მიაგნოთ აი იმ რაღაცა მიზეზებს, რის გამოც თქვენი პარტნიორი ქალბატონი აი ესე მერყეობს, დავრჩე თუ გავიდე, დავრჩე თუ გავიდე. Რაც შეეხება ქალბატონისთვის, თქვენთვისაც იგივეს ვიტყოდი. Თქვენ ფიქრობთ აი ამ სიტუაციაში ან გასვლას, ან დარჩენას და მოკლედ აბა შევეკითხოთ ახლა რა ხდება ბოლოს, რა ხდება და ვეკითხებით წითელ და შავ ბრილიანტებს. Რა ხდება? Როგორ ხედავთ მის გრძნობებს თქვენ? Წითელი და შავი ბრილიანტების დარო ამ შეკითხვაზე შესანიშნავად იძლევა პასუხს. Საუბრობთ რაზე? Საჯარო გაშლა მიმდინარეობს აროსი. Რატომ არიჩენს ინიციატივას? Ანუ ინიციატივას რას გულისხმობთ? Ну, სერიოზულად რომ შეხედოს ამ ურთიერთობას, ხო? Აი ეს არის ინიციატივა. Ხართ მაგალითად 5 თვე, 6 თვე, 2 წელი, 4 წელი ერთად, მაგრამ ეს ადამიანი არ ინძრება და პასუხისმგებლობის აღებას არ უნდა თავის თავზე პასუხისმგებლობის აღებას გულისხმობ ერთად ყოფნაზე, დაოჯახებაზე, ხელის მოწერაზე, ჯვრის დაწერაზე მინიმუმ. Ხო, ჯვრის დაწერაზე არ ურჩევნია ასე თავისუფალ ურთიერთობაში ყოფნა და თან იქ კიდევ ვიღაცებზე, ვიღაცებთან ფლირტაობა, ხო? აი ეს ურჩევნია, ესეთი ცხოვრება ურჩევნია. Მოდით ნახოთ აბა ერთი. აი აქ პირველი თქვენ ორ წითელ და შავ ბრილიანტებს ვეკითხები. Რა ხდება ეს? Აი აქ გამოჩნდა თქვენი პარტნიორი, ჩემო კარგო. აქ ტექსტი როგორია? Ესე იგი, აქ ჩანს სიცარიელე, ტყუილი ცდელობები ამ პიროვნებასთან, პრობლემები, ცრუ მოწონებები, რომ აი გაჩვენებთ თავს, რომ მიყარხარ, მომწონ ხარ და ამ დროს სულ სხვა რამეს ფიქრობს, ცინიკური, მატყუარა მანში, მატყუარა. Მოკლედ, იცით რა არის, აი რომ დაждეთ და რომ ისაუბროთ არ გამოდის. Არ გამოდის, იმიტომ რომ თქვენ სხვა ხართ, ის სხვა ხართ, ის სხვა არის. Აბა ნახოთ ერთი, მივიდეთ ახლა იმ შეკითხვამდე. მეორე, რა ურთიერთობა ეს კარგით ამოსაჩერებელი. რა ურთიერთობა ეს? ეს ურთიერთობა არის, მოკლედ, ითხოვს ფიქრებს, ოცნებას, რაღაც აი თქვენი მდგომარეობა ჩანს ასეთი, ფიქრები, ოცნება და რაღაც აი შედეგს ვერ ხედავთ და პერსპექტივას და პროგრესს ვერ ხედავთ, მომავალს ვერ ხედავთ. აი მომავალს ვერ ხედავთ, საქმეც მაგაშია. მესამე, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? ნახოთ. საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? დაიწყო აქედან. ურთიერთმოწონება კი ბატონო, ძალიან კარგად, ძალიან მოგეწონათ ერთმანეთი მაშინ, როცა იყო. ყველანაირად ფიზიკურად ისე ასე თითქოს მაშინ უგებდით კიდევაც. Მაგრამ ეს როგორი მოწონება იცით, როცა ფიზიკურად უფრო მოსწონს ორ ადამიანს ერთმანეთი ფიზიკურად. აქ მფარველი ანგელოზი არ არის. აქ უფრო დაბალ მატერიებში იმყოფებით თქვენ გესმით, დაბალ სულიერ ვიბრაციებში, ხორცელი, ტოლვა და ასე შემდეგ. ეს ურთიერთობა გამორიცხავს მენტალურ სულიერ სიყვარულს. თითქოს შეიძლება რაღაც ის თომაში შეხვიდეთ, რომ არა მიყვარს და რა ვქნა, მის გარეშე ვერ ვძლებ და რაღაც, მაგრამ თუ საკუთარ თავს შეეკითხები, თუ რა არის ეს, რა გრძნობა, ნამდვილად სიყვარულია? ნამდვილად სიყვარულია თუ და მიჯაჭულობა რაღაცა სექსზე, პირადულ სარეცელზე და აი რაღაც აი ესეთ ურთიერთობაზე? იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, თუ თქვენ შორის არის მენტალური სიყვარული გულით, სულით, მაშინ არაფერი არ ემუქრება თქვენს ურთიერთობას. მაგრამ თუ მარტო ხორციელი სიყვარულია, ჩათვალეთ, რომ ნუ დიდხანს ვერ იქნებით ერთად. აბა ნახოთ, ეს თქვენ თვითონ უნდა მოახდინოთ ეს გადაფასება თქვენს თავში და ყველაფერს მიუჩინოთ თავისი ადგილი. ეს ურთიერთობა რა არის? უნდა შეეკითხოთ საკუთარ თავს, აუცილებლად მიაგნებთ პასუხს. მეოთხე, აწმყო, ეხლანდელი, ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა ნახოთ.
ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად გამოკიდებულია ცაში, მინდა გითხრათ, ცაშია გამოკიდებული და რაღაცნაირად რაღაცაზე დგას კიდევ ეს ურთიერთობა, აი რაღაცაი მოყანყალებულია. Შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ოთხიანის კვერთხები. Თითქოს ზეიმი არის, მაგრამ ფუძე მორღვეულია, გესმით? Ფუძი არ არის აქ, მაინც ესეთი ჭიდრო და საფუძვლიანი. Აქ მინდა შევეკითხო ერთი, აი აქ ეხლანდელ დროში რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? Კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე? Აი ეხლა დღესდღეობით რას ფიქრობს? Ამოვიდა манипуляციის карти. Ეს პიროვნება ხდენს თქვენს манипулиრებას. Ძალიან მინდა ხოლმე რომ კარგი ინფორმაცია გავაჟღერო. Ძალიან მინდა რომ ყოველი ვიდეო იყოს თქვენთვის ზეიმი. Მაგრამ არ გამოდის, როგორც ხედავთ, არ არის ისეთი ინფორმაცია, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, რაც დაუშვათ, აი ახლა არ გწყალობთ ბედი, ხო? დაუშვათ, აი ესეთი პიროვნება შეგხვდათ მზაკვარი, რომელიც გატყუებთ, თვალებში ნაცარს გააყრით და ასე შემდეგ გაჩვენებთ, რომ თვითონ უყარხართ, რაღაც იყენებს თქვენს თქვენთან ურთიერთობას რაღაც მიზნების გამო, манипуляციას ახდენს თქვენსას. Და ამას ყველაფერს მოყვება კარგი რაღაცა, გესმით? Კარგი, ეს ყველაფერი, ყველა განსაცდელი, რაც ჩვენ გვემართება, არის უკეთესობისთვის, იმიტომ რომ რაღაცა უკეთესობა დადგეს ჩვენ ცხოვრებაში. Ეს უნდა შეიქნოთ. Ყველაფერი, რაც გვემართება, ხო, ეს არის ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, რომ ამას ყველაფერს მოყვება გამონათება, უკეთესი მომავალი. Ნახოთ განვაგრძოთაბა. მომავალი. მომავალი. Აქ ჩანს პარალელურ რეჟიმში თასების მეფე. ვიღაც არის, ვიღაც პიროვნება, ვინც თქვენზეა შეყვარებული. ვისაც თქვენ ზურგს აქცევთ, ვინც გაგვირდებათ. Არის ასეთი ვინმე, ქალბატონებო? Არის ასეთი ვინმე. Ვნახოთ, ხოლო მამაკაცებისთვის, მამაკაცებო თქვენ ეს ხართ შეყვარებული ქალბატონზე. Აბა შევხედოთ ერთი მომავალი. მომავალი აქ ჩანს პარალელურ რეჟიმში. ერთი სხრი მზაკვარი ადამიანი, ქალბატონებისთვის ვამბობ, მზაკვარი ადამიანი, რომელიც არ ვიცი რაღაცის გამო, ან ფიზიკური ურთიერთობის გამო, ან სექსის გამო, ან ფინანსების გამო, მოკლედ თქვენს манипуляციას ახდენს, კარტმა ესე გვიჩვენა, მაგრამ პარალელურ რეჟიმში არის ეს პიროვნება, რომელიც აკვირდება თქვენს ცხოვრებას, რომელიც გაკვირდებათ თქვენ, როგორ ხართ, რანაირად ხართ, თქვენს განცდებს აკვირდება. აბა ნახოთ ერთი, ვინ არის ეს პიროვნება? Როგორ სურს რომ დადგეს თქვენს გვერდით, შეხედოთ ერთი. ეს პიროვნება, ამ პიროვნებამ ყველაფერი იცის თქვენზე. Ყველაფერი იცის თქვენზე და ძალიან არის შეწუხებული, ძალიან არის დაფიქრებული თქვენს გამო. Იმიტომ რომ რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ, ეს ხო საერთოდ ესია, რასაც ადამიანები ვერ ამჩნევენ, იმას გარეშე თვალი ყოველთვის ამჩნევს. Აი რასაც თქვენ ვერ ამჩნევთ, აი ეს პიროვნება ამჩნევს, გესმით? Რომელიც გაგვირდებათ, რომელსაც უყვარხართ გულით და სულით, რომელიც ფიქრობს, რომ აი დღეს შემამჩნევს, აი დღეს აღმომაჩენს, აი დღეს პატივს სცემს ჩემს გრძნობას, აი დღეს გაიგებს, როგორ ვუყვარვარ და ასე შემდეგ, მაგრამ აღარ დადგა ის დღე. აღარ დადგა. აბა ვნახოთ. ვნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. როგორ დაგიდგებათ ეს პიროვნება თქვენ? Აი როცა დადგება ის დღე. Და რამდენად არის პერსპექტივა რომ დადგეს ეს დღე? ვნახოთ. Რამდენად აი გამოჩნდა კიდევაც ეს პიროვნება, ნახეთ. ეს პიროვნება, ახლა ნახეთ, მოდით აღვწეროთ. აი აქ წერია ტექსტი.
ეს არის ხელმძღვანელი პიროვნება, საკმაოდ კომპეტენტური პიროვნება. როგორია იცით, ძალიან პოზიტიურია ურთიერთობაში და დიპლომატიური. Თავისებურად ცოტა მკაცრიც, მომთხოვნი, მაგრამ ძალიან გულკეთილი, სამართლიანი. Ჩვეულებრივად ეს ადამიანი არის უცოლო, ფინანსურად შეძლებული და ერთგვარი პოლიტიკოსი. Politicosi care era, ertgvari politicosi, anu ცხოვრებაში რა დიპლომატიური ნიჭი აქვს და ertgvari politicas atarebs adamiertan. Nu აქვს გამოცდილება adamians, როგორ იცხოვროს, როგორ მიუდგეს სოციუმს. Ესე იგი, თქვენი სიტუაცია აქ ესეთია. Მეექვსე ღირს კი საუბრობთ ძველ პარტნიორზე ისევ, რომელიც ამოვიდა როგორც მატყუარა კაცი, ისე ღირს თუ არა მასთან, მასზე ფიქრი და ნერვიულობა. Ეს არის ძალიან მაცდური პიროვნება. Რამდენჯერაც დააპირებთ მისგან გასვლას, იმდენჯერ დაიწყებს აი ესე ფლირტს და მობრუნებას, ისევ რაღაცა საჩუქრით მოვა. Მოკლედ, არ უნდა თქვენი დაკარგვა, მაგრამ არც გასერიოზულება ამ ურთიერთობის, ნუ აი არ ვიცი, არც გასერიოზულება არ უნდა, არც თქვენი დაკარგვა არ უნდა. Და აი მოკლედ გავიმეორებ, რომ რამდენჯერაც მოისურვებთ მისგან გასვლას, იმდენჯერ მოდის აი ეს გაღიმებული. Და თქვენ მეტი კი არ გინდათ. Ურებთ კარებს და გრძელდება ისევ ეს ურთიერთობა, ისევ ისე. Მაგრამ ამასობაში არ დაგავიწყდეთ, რომ ეს ადამიანი პარალელურ რეჟიმში თქვენზეა შეყვარებული. Აბა მოდით ერთი ვნახოთ, რამდენად გიღირთ, რომ თქვენ დაასრულოთ აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობა და გადაერთოთ ამაზე. Ნახოთ. Რამდენად გიღირთ, რომ თქვენ დაასრულოთ ურთიერთობა აი ამ პიროვნებაზე, მანიპულატორზე და გადაერთოთ აი ამ ცოტა ასაკით უფრო მეტი, მაგრამ ნუ შეყვარებული მართლა ერთგულად. Ნახოთ. ეს თუ ეს. აი ეს თუ ეს, რომელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. აი ახლა ამას ვეკითხები ტაროს. Აკეთკენ. აი ამაზე. ეს არის დემონი, რომელზედაც ხართ ძალიან დამოკიდებული, ვერ აღწევთ თავს, გიზიდავთ რაღაცა უხილავი ძაფებით, თქვენს მანიპულაციას ახდენს, მე მგონი ხედავთ რა ხდება აქ, როგორც მარიონეტია ისე ყავხართ, გმართავთ გესმით. Და რაც შეეხება ამ პიროვნებას, მეორეს, რაც შეეხება ამ პიროვნებას, აქ ვნახოთ. Ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ენერგიებს ხარჯავს ძალიან, იცით, ძალიან ნერვიულობს თქვენს გამო და ძალიან ნერვიულობს ამ პიროვნების გამო, რომ ეს არის თქვენს გვერდით. Რამდენჯერ უთქვამს თავის გულში, რომ მე უნდა ჩამოვაშორო ეს ადამიანი. Შეიძლება თქოს, აი თავი აქვს ადგიებული. Თავი აქვს ადგიებული, რასაც ხედავთ ის, იმას ვერ ამჩნევთ თქვენ. Და ვნახოთ, არჩევანი მაინც. არჩევანს ვერ აკეთებთ თქვენ. Ეხლა ამ ეტაპზე თქვენ არჩევანს მაინც ვერ აკეთებთ. ფიქრობთ, შეხვიდეთ თუ არა ურთიერთობაში, დარჩეთ თუ არა ურთიერთობაში, ამასთან დაკავშირებით, აი. ამასთან დაკავშირებით, შეხვიდეთ თუ არა ურთიერთობაში.
nu răgăznele tavs ik avept imit omrom tken amaz ekart mtlianat gadartuli. Ai amaz. Tavs ver axcevt amaz. Es ra ari unebis qopoba. Martla demoni ki ar ari. Es ari tkeni unebis qopoba. Roca kali an mamakatsi damokidebulia sapirispiros kezis tsarmomadgenelze. Roca sigijemde uqart. Ai es ari uqe demonuri qvelaperi. Es ari unebis qopoba. Unebis qopoba, es ari, rogor gitkhrat, tavis upleba, tavis upali. Vedat, rogor dzirpasi sitqva es, tavis upali. Ai es tken ar khart tavis upali. Tken khart damokidebuli ai amaze. Ai amaze, da amis gamda gantavisupdet. Ras mogikant ai am pirovnebastan urtiertobis daqeba. Ai am pirovnebastan, ai am pirovnebastan. Ras mogitant am pironebastan urtiertobis daqeba. Mogitant nahet, tken tuton miqdit akhla. Ne hans vshlit da arosat tken ukve unda itsodet romeli arkani ras nishnavs. Amas shekhedet qvelaze betineri arkani amovida mze. Am pironebastan urtiertobis daqeba, ase vtkvat mastan urtiertobashi shesla, mogitant dit betnierebas. Gantavisuptebit demonisgan rats tavaria. Da tkvens gverdit ikneba upro sando da ertguli adamiani. Ai ese, dar ar cine cu tkveni gadesat spătia. Și apaset video, cam o hotet tkveni, să vezi ileva video spre mod, da, like it. Și te uit tkveni, like it, unici nu vă vane si at kven twist, ce twist, aros, uzat aros, arhis, armate, pagan, vitare, bis twist. Matlob chemo kargebo romi qavit chemtan ertat, rom mismendit, rom miqurebdit, gamoxatet tkveni sheaphaset es video. Și gaxenet chems telefonis numers 599 577 343, vimeoreb 599 577 343. Damireket WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, sadats gneba, damireket. Dami message-et, davtkvat dros sati da tkventvis gavshalot, da ro tkvensave shegitqobze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebet gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Minda gisurot jamrteloba, betinireba, kargat qopna da khtishetsevna komodet. Momoval shekhvedrande.